Ormaisobis sadghesasstavlo ganqoba dghis bolo samindis shetsvlom natsilobriv gaaphuja da akhalgazrdebis natsilma khalakis territoria datova. Tumtsa chvens mier chatserili mosakhleobis natsili ambobs rom isini konsertze dasrebas gegmaven. Rogor aphasebs Kutais khalakobistvis organizebul ghonisiebebs sazogadoeba dghis ambebma khalkhi gamokitkha. Velodebit kide da konsertebs daiqva mongoni mari. რა იყო შენთვის საინტერესო? Და მეგობრებთან ერთად სიარულიც კარგი არის, გასეინება. წინათერთან კარგი იყო, კი და ველოდებით იგივეს. განსაკუთრებით მომეწონა ის, რომ ეხმარებიან გაჭირებულ ბავშვებს და რაც თან ხარ შემოდის, ეხმარებიან ბავშვებს, რომლებსაც არ აქვს საჭმელი და ცდილობენ, რომ ადამიანები დაეხმაროს. Ну ძალიან მომეწონა და წინა წელთან შედარებით უფრო უკეთესი არის. Мне мгони эси არის, უფრო უკეთესი არის, ხალხიც უფრო ბევრი არის. გილოცავთ ორმაისობას და საუკეთესო დრო გაგეტარებით. ხონისძიებებს დავესწერ და ძალიან მომეწონა. მომეწონა ყველაზე მეტად გაჭირებულებს რო ეხმარებიან და რავი, წინა წელთან შედარებით წელს უფრო კარგია. ნამდვილად უკეთესი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ხედავ გართობა თუნდაც ახალგაზრდებისთვის არ არის ესეთი გართობა როგორც უნდა იყოს. ახალგაზრდებისთვის რა იყოს გართობა უკეთესი იქნებოდა. არ ვიცი, ახლა გამოვედი და ჯერჯერობით ცოტა ამინდი გვიშლის ხალხს, მაგრამ იმედია აწი არ გაგვიცროდება იმედები და კარგი იქნება, ნახოთ. 8 საათზე არის კონცერტი დანიშნული და ველოდები დიდი იმედებით და იმედია კარგი გამოვად. ერთად მოვედი და მინდა რომ კარგი დრო გავატარო და დავესწრო კონცერტს.